გამოდილის გეგმებთან დაკავშირებით, საგნების და მიხედვით ეს პერიოდი განსხვავებული ხანგრძლივობის იქნება. გარდა ამისა, არის მნიშვნელოვანი გაკვეთილის რეფლექსია. ხარვეზების გამო და არ ჰქონდა მეილზე, რა თქმა უნდა, ეს ჩაითვალა ჩვენი ჩემასების შესახებ. ეხლა მიუყვეთ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ამის შესახებ არიქნებდა ესე ბოლოდინის რეფლექსი. მოხდა იმიტომ, რომ თავდაპირველად მოგეხსენება გარდაპირობა იყო მასალას დამესრებ. ეს იქნება პირველი თემის გამხსნა, ეს იქნება თქვა შუალე. ხდება თქვენი შეფასება კრიტერიუმების მიხედვით, მათ აქვს ძალიან მაღალი ხმები და გარდაკვირვება, ეს არის ბოლო კომპონენტი, რომელიც ამუშავდა ახლა სქემაში. ამ სემესტრში ჩვენ გვაქვს პილოტირების რეჟიმი და ორი რეგიონი არის ჩართული, ეს არის იმერეთი და შიდა ქართლი. შესაბამისად ის მასწავლებლები, რომელთაც აქვს უკვე მოგროვილი 13 კრედიტი და ჭირდებათ გარდაკვირვების გავლა იმისათვის, რომ გახდნენ წამყვანი მასწავლებლები, დარეგისტრირდნენ ამ პროცესში, დარეგისტრირდა 105 მასწავლებელი. შესაბამისად პილოტირების პროცესში ექნებათ საშუალება 105 მასწავლებელს, რომ აიარონ წარმატებით გარდაკვირვება, რაც არის სავალდებულო კომპონენტი მასწავლებლებისათვის, იმისათვის, რომ წაიწიონ წინ, მოიპოვონ შემდგომი სტატუსი, წამყვანი მასწავლებლის სტატუსი. და ჩვენ გვგონია, რომ ეს პროცესი უკვე ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს, საკმაოდ დიდი აღმოჩნდა მასწავლებლების მხრიდან დობა, იმიტომ რომ ბევრი მასწავლებელი ჩაერთო ამ პროცესში და მას მერე, რაც პილოტირებას გაიგეს ეს პროცედურები, ამ პილოტირებას ჩართული მასწავლებლების შედეგები, რა თქმა უნდა, აისახება და მათ ჩვეულებრივ წარმატებულად ჩათვლილად ჩაეთვლებათ, თუ კი პილოტირებას წარმატებით გაივლიან. და რაც მნიშვნელოვანია, შემდეგ სემესტრში, თუ კი რამე ხარვეზი იქნება გამოვასწორებ და შემდეგ სემესტრში უკვე საქართველოს ყველა რეგიონს საშუალება ექნება მასწავლებლებს, რომლებსაც უკვე დაგროვილი აქვს 13 კრედიტ გულა და არიან უფროსი მასწავლებლები, გაიარონ გარდაკვირვება.